escape. Food, what? ძირითადად, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების საკითხების განხელვა იყო, მაგრამ ასევე შევეხეთ შიდა პოლიტიკურ საკითხებს. საქართველოში მაღალი ინტერესია საერთაშორისო თანამეგობრობაში. თუ როგორ ჩატარდება საქართველოში მომდევნო არჩევნები, ჩვენ უდასტურებთ საერთაშორისო თანამეგობრობას იმას, რომ მიუხედავად შიდა პოლიტიკური განსხვავებებისა ქვეყნის შიგნით, ჩვენი საერთო სწრაფვა ევროატლანტიკური და ევროპული სტრუქტურებისადმი არის საერთო ხედვა მთელი ქართული საზოგადოების. ჩვენ საქართველოში არსებულ ვითარებაზე ვისაუბრეთ. შევეხეთ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის კონფლიქტების თემას. საქართველოში მალე ადგილობრივი არჩევნები ჩატარდება და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არჩევნები დემოკრატიული და თავისუფალი იქნება, ისევე როგორც წინა საარჩევნო პერიოდი.